სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობათა დიალოგი, ამერიკული ორგანიზაცია PH International-ის, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის, ანტინარკოტიკული და სამართალდამცავ ორგანოებთან ურთიერთობის, საერთაშორისო ბიუროს მიერ დაფინანსებული, საზოგადოების, ჩართულობისა და თანამშრომლობის პროგრამა სამართლებრივი განათლებისთვის, G-Call-ის ფარგლებში იწყებს პროექტს სახელწოდებით სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო მოდელი სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისთვის. პროექტის ფარგლებში ჩვენ უკვე ვიყავით ხუთ საჯარო სკოლაში. ეს არის მე-12, მე-17, 29, მე-40 და 41 საჯარო სკოლები, სადაც ჩავატარეთ პრეზენტაციები პროექტის ფარგლებში, დეტალურად ვისაუბრეთ თუ რას ნიშნავს სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო, რა არის ამ პროგრამის და პროექტის მიზანი და ამოცანები და ვინ არის სამიზნე აუდიტორია. ჯამში ხუთი სკოლიდან და შევარჩიოთ 20 მოსწავლე, რომელიც ჩართული იქნება უშუალოდ მომდენო 7 თვის განმავლობაში პროექტში. გარდა ამისა, პროექტის ბენეფიციარი არის 3 პრობაციაში მყოფი პირი და დამატებით 12 მოსწავლე-ახალგაზრდა, მათ შორის სტუდენტები. ჯამში პროექტში უნდა იყოს 35 მოსწავლე. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მსურველების მხრიდან პროექტში მონაწილეობის შესახებ CV-ების მიღება ჩვენს ორგანიზაციის ოფიციალურ მაზზე, სადაც შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი CV. ეს არის RICDOG@live.com. თუ სურვილი გაქვთ, რომ ჩაერთოთ პროექტში და მიიღოთ მონაწილეობა. მეორე ეტაპი უკვე მოიცავს შემოსული CV-ებისა და დაფიქსირებული მსურველების, ესე ვთქვათ, გაცხრილვას და სამიზნე ადგილის სრულად ამორჩევას. ამის შემდეგ კი დაიწყება უკვე პროექტი. პროექტი არის 7 თვიანი და მის მიზანია ახალგაზრდებში სამართლებრივი ცნობიერების ამაღლება და არასოწლოვნების დანაშაულის რისკისგან დაცვა მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობის ამაღლებით.